ველოსპორტის, ველოტურიზმის განვითარება საქართველოში ჯანსაღი ცხოვრების წესი და მამოტივირებელი მიზნები, რომელიც დადებითად ვრცელდება. ცხადია, კავკასიის ველოქსელის სულისჩამდგმელი, ასე დავარქვათ, დამფუძნებელი მარ მიხელიძე სამაგალითო ამბებით ნარატივში ერთიანდება. მარ, უღრმესი მადლობა მოგზენებისთვის პირველ რიგში. აი ამ ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვისთვის და გავრცელებისთვის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის და მიუხედავად აი ამ რელიეფური სხვადასხვა ნაირობისა, მაინც ამ მიმართულებისთვის ბრძოლის დანერგვისთვის ასევე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსურველია დარწმუნებული ვარ და ბევრი ერთიანდება ამ იდეის გარშემო. პირველ რიგში როგორ გრძნობთ თავს ჩვენთან, ჩვენ სტუდიაში? მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემის კიდევ ერთხელ წამოწევისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ველომოყვარულებისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი საუბრობდეს ამის შესახებ და ჩვენი ჯგუფის გარდა, ან ჯგუფში გულისხმობ იმ ადამიანებსაც, ვინც მეტად არის დაინტერესებული, სხვა ადამიანებსაც მიეწოდოთ ეს ინფორმაცია, ასე რომ ჩვენ ყოველთვის საუბრობთ ჯანსაღი ცხოვრების წესზე და განსაკუთრებით ველომოყვარულებს ვაერთიანებთ კალების ნარატივში, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრ საღ მიმართულებასთან არის კავშირში, ეს მოქმედებს ჯანსაღი ცხოვრების წესი ცხადია საქმის წარმატებაზეც და საოცრებად მოგკითხავთ, თუმცა მანამდე კავკასიის ველოქსელის შექმნაზე ვისაუბროთ. რატომ გადაწყვიტეთ სწორედ ამ ქსელის შექმნა და როდის დაინტერესდით ველოსპორტით? ჩვენ ვინც კავკასიის ველოქსელი შევქმნით, ვართ ველომოყვარულების ჯგუფი და ძალიან ბევრი გამოწვევა ჩვენს წინაშე საქართველოში გეცოდინებათ და გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი წვლილი შეგვეტანა ჩვენს რეგიონში ამ მიმართულების განვითარებაში და ოდნავ მაინც რომ მიუახლოვდეთ იმ რეალობას, რაც ევროპაში აქვთ ველომოყვარულებს და დღეს არ ვართ მიახლოებულები არანაირად. აი რა ჩემი აზრით, სადღაც 40 წელიც ჩამორჩებით მინიმუმ. ოჰო, ჩემი აზრით. ხო, თქვენი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია, პროფესიონალური აზრი. და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ შევამციროთ ჯერ 20 წლამდე, შემდეგ 5 წლამდე და დავეწიოთ? აუცილებლად საჭიროა ინფრასტრუქტურა, ძალიან ბევრი საინფორმაციო კამპანია, რომ პრიორიტეტული და ესეთი მისაბაძი იყოს არა აუცილებლად GPN-ი ადამიანი, არამედ ადამიანები, ვინც ველოსპორტით გადაადგილდებიან, ხილდებიან გარემოს და ესე ძალიან დადებითი ენერგიით მიდიან ერთი ადგილიდან მეორეზე ქალაქში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამას ხელი შეუწყოთ ძალიან ბევრი მიმართულებით. აქ არის ქალაქში გადაადგილება ცალკე თემა, ცალკე თემა ველოტურიზმი, რომელსაც უკავშირდება სამთო გზები და ამ სამთო გზებს კიდევ აუცილებელია, რომ დაიმატოს შემდეგ ადგილები, სადაც ეს ველომოყვარულები დარჩებიან, ანუ ველომეგობრული სასტუმროები, ჰოსტელები და ველოსპორტი კიდევ ცალკე თემა. ასე რომ ბევრი მიმართულებით გვაქვს სამუშაო. დადებითი განწყობაც ახსენეთ და რა თქმა უნდა ჯანსაღი აურაც, როდესაც ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობ, ცხადია რომ ჯანსაღი აურაც გაქვს. ეს რამდენად გეხმარება თქვენ სხვა მიმართულებებში, საქმიანში, რომელიც შეთავსებული გაქვთ პირველი პროფესიით, ხართ ფსიქოლოგი როგორც? დიახ. ზოგადად ძალიან ბევრი კვლევა არსებობს იმასთან დაკავშირებით, რა გავლენას ახდენს, როგორ მიდიხარ სამსახურში ან სასწავლებელში და ნიდერლანდებში, რომელიც რაღაც ველომოყვარულების სამოთხედ შეიძლება ჩაითვალოს, მანდედან არის ეს კვლევები, სადაც ამბობენ, რომ ბევრად უფრო პროდუქტიული ადამიანი, რომელიც ესეთი აქტიურად მიდის, გზაშიცვე აქტიურია და ბავშვებიც კი, ბავშვებიც როცა ესე ველოსიპედით მიდიან სკოლაში, ბევრად უფრო პროდუქტიულები არიან და ბევრად უფრო კარგ განწყობაზე მიდიან, ვიდრე აი მანქანაში რომ შეიძლება ნახევრად ეძინოთ და ნახევრად, ხო, ნუ გახერხებენ გამოფხისლებას, ხო, კი ბატონო. და ასევე არსებობს კვლევები იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანები, ვინც ველოსიპედს იყენებენ როგორც ტრანსპორტს, ბევრად უფრო იშვიათად ავადობენ და ბევრად უფრო იშვიათად აქვთ მიზეზი სამსახურის გაცდენის ამის გამო. ასე რომ ბევრად უფრო პროდუქტიული და მომგებიანია ბიზნესებისთვისაც, რომ ყავდეთ მეტი ველომოყვარული თანამშრომელი. აბსოლუტურად გეთანხმებით. თქვენ რამდენი წევრი ხართ გაერთიანებული კავკასიის ველოქსელში და ხართ თუ არა ყველა სწორედ ველომოყვარული? ჩვენ დამფუძნებლები ვართ 4 და ყველა ველოსიპედით დავდივართ ყველგან, სადაც შეიძლება. აკაც ველოსიპედით მოხვედით? კი, აკაც ქვევით დაცასთან დავტოვე. რა საინტერესო. ხო, აი ველო პარკინგიც ცოტა არა, ძალიან პრობლემურია.
თბილისში ძალიან ცოტა ადგილას არის, დაცული არ არის და ახლა კამერები ვიცი რომ არისთან დაცვას ჩაობარე, მაგრამ ჩაიბარა დაცვამ უპრობლემოდ. დაცვამ ჩაიბარა. მოვალეობა ჩათვალა. არა, ძალიან ისეთ სასიამოვნოდ მიპასუხა და მადლობელი ვარ. უბრალოდ ვთქვათ, რამდენიმემ რომ დაუტოვოს, უკვე აღარ იქნება მისთვის კომფორტული, ერთს ალბათ არაუშავს და თან დღის განმავლობაში რომ ეს რავი მრავალჯერ ხდებოდა, ეს ალბათ ძალიან შეწუხდებოდა, შესაბამისად ყველა განსაკუთრებით ესეთ შენობებს, რომელშიც ბევრი ბიზნეს მიმართულება, უნდა ჰქონდეს ველო პარკინგი, რომელიც იქნება დაცული კამერებით, როგორც არის მანქანების პარკინგი. ეს მთავარია, ინფრასტრუქტურული მიმართულებები კიდევ რა არის მოსაწესრიგებელი გარდა ველო პარკინგისა. მინდა რელიეფზე გავამახვილო ყურადღება. აი, აქ ხშირად გქონდა სურვილი და არაერთხელ ვისაუბრია ტრანსპორტად გამოყენებით, მიმართულებით ველოსიპედზე, მაგრამ ჩვენ გვაქვს ადამიანებთან საკომუნიკაციო Facebook გვერდი, Instagram გვერდი, Facebook ჯგუფი და Strava ჯგუფი კიდევ. და ეს გვეხმარება სხვადასხვა გამოკითხვის ჩატარებაში. ჯგუფში ძირითადად ვატარებთ ხოლმე გამოკითხვებს და ერთ-ერთი თემა იყო, რატომ არ დადიან ველოსიპედით, ანუ კითხეთ იმ ადამიანებს, ვინც ველოსიპედით არ გადაადგილდება, თუმცა უნდა და რა არის მთავარი მიზეზი. და გაგიკვირდებათ და 10%-ზე ნაკლები იყო პასუხი, რომ აღმართების გამო არ დადიან. მთავარი, ანუ უდიდესი პროცენტი, 60% ჰქონდა პასუხს, იმიტომ რომ არ არის უსაფრთხო. და უსაფრთხო იმიტომ არ არის, რომ არ არის შესაბამისი ინფრასტრუქტურა, არის ადგილი, სადაც ველოსიპედი თავისუფლად გადაადგილდება, ისე რომ მანქანებმა არ დაუსიგნალონ, ვიღაც არ დაეჯახოს და ასე შემდეგ. ასე რომ პირველ რიგში გამოწევა არის უსაფრთხოება და არა აღმართები. და ვისაც ეს შეაწუხებს, რომ თქვათ ფიზიკურად არ შეუძლია აღმართების დაფარვა, მას შემდეგ რაც ელექტროველოსიპედი გამოიგონეს, ეს გამოწევა დღის წესრიგში აღარ დგას ჩემი აზრით, იმიტომ რომ ელექტროველოსიპედით ყველგან ასვლა შეიძლება და თბილისში, ну აი, შეიძლება რაღაც 100 ან 200 მეტრი იყოს რაღაც ისეთი, სადაც შეიძლება გაგიჭirdეს და ელექტროველოსიპედით იქაც ადიხარ თავისუფლად. თავარია უსაფრთხო გზები უზრუნველყოთ. ამისთვის თუ გაქვთ კომუნიკაცია ხელისუფლებასთან და სხვადასხვა ორგანიზაციებთან. ძალიან აქტიურად გვაქვს შეხვედრები ქალაქ თბილისის მერიასთან. ასევე აქტიურად გვაქვს შეხვედრები პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის არასამთავრობო ორგანიზაციასთან. და ვცდილობთ, რომ ის გამოცდილება, რაც ჩვენს გვაქვს, ჩვენ გვაქვს ველომოყვარულების, გადავცეთ იმგვარად, რომ ვუთხრათ, რა საჭიროებებია ჩვენს წინაშე და ყველა ჯერზე, როცა ქუჩის რეკონსტრუქციას გეგმავენ, ვთხოვთ, რომ ჩვენც გაგვიზეარონ ეს დრაფტი, რომ ჩვენი აზრი ვუთხრათ და ისეთი გადაწყვეტილებები იყოს მიღებული, რომ შეგვეძლოს გამოყენება ამ ველობილიკების. მაგალითად, ჭავჭავაძის ვარიანტი არის ყველაზე მისაღები, ჯერჯერობით რაც არსებობს თბილისში. ველომოყვარულებისთვის თუმცა იდეალური არ არის, მაგრამ რა აკლია იდეალურობას? რაღაც ისეთი მცირე დეტალებია, მაგრამ ცალსახადადებითი ფაქტია, რომ ჭავჭავაძეზე არის ადგილი ქვეითებისთვის, არის ადგილი ველოსიპედისთვის, არის ადგილი საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის, ეს სამი არის პრიორიტეტი ჩვენთვის და შემდეგ მანქანებისთვის. და გადასასვლელებიც საკმარისი რაოდენობით არის და შეიძლება ითქვას, რომ კარგი მაგალითია თბილისის სხვა ქუჩებიც, როგორ უნდა გადაკეთდეს. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ზღოლი შემეკამათება, მაგრამ ნუ რას ვიცით, ჩვენც გვჭირდება ქუჩა, ასე რომ უნდა გავინაწილოთ წესისთვის. ხო, ყველაფერი თანაბრად უნდა განაწილდეს. თუმცა ჭავჭავაძეზე ახლა იმდენი პრობლემა იქნება სწორედ საცობების კუთხით, რომ მე ვფიქრობ, ამას კიდე ჯაჭვრა სხვა პრობლემების მოგვარება სჭირდება ინფრასტრუქტურულად და სხვა მიმართულებებით, რომელიც სულაც არ არის ველობილიკის ბრალი, დავარქვათ ასე. საინტერესოა სწორედ ის მიმართულება დღეს, რამდენად მოთხოვნადია ველო ტურიზმი. თქვენ ხართ ჩართული ამ მიმართულებითაც, მაგრამ კი, როგორია აი ტურისტების მოზიდვისთვის სწორედ ველო სპორტის და ველო ტურიზმის მიმართულება? მან არის რამდენიმე ვარიანტი. არიან კომპანიები, კერძო კომპანიები, რომლებიც მუშაობენ მხოლოდ უცხოელ ტურისტებზე და საკმაოდ ისეთი აქტიური სეზონი არის აფხული მათთვის, თუმცა სხვა სეზონები ნაკლებად. კიდევ არიან კომპანიები, რომლებიც მხოლოდ ქართულ სექტორზე მუშაობენ და ესენი შედარებით, ანუ ყველა უფრო მრავალ სეზონური არის მათი მუშაობა
და თუმცა ძალიან ბევრი მოხარებელი როგორც ასეთი არ ყავთ და კიდევ ვართ ჩვენ ვინც არა კომერციულ ტურებს ვატარებთ კავკასიის ველო ქსელი და ეს ძირთად კეთება იმისთვის რომ ჩვენ როგორც გვიყვარს ველოსიპედი და რატომაც გვიყვარს ველო ტურები ვაჩვენოთ ბევრ ადამიანს და ძალიან მომხრევართ რომ წამოვიდნენ დამწყებები და ჩვენთან ერთად ბევრი რამე ისწავლონ და უამრავ ადამიანს ვიცნობ უკვე ვინც ჩვენი ველო ტურებით დაიწყო ან თუნდაც სხვების ველო ტურებით და უკვე დამოუკიდებლადაც აწყობს ველო ტურებს ან ჩვენი მიზანი ის არის რომ მათ სულ ჩვენს ველო ტურებში იარონ ჩვენი მიზანია რომ შეუყვარდეთ და შემდეგ თავიანთი ტურები დაგეგმონ რასაც ესე მგონია რომ რაღაც რაოდენობაში მივაღწევთ და ძალიან გვიხარია და რაც შეეხება ტურიზმს ძალიან აქტიური რუკარი ერთ-ერთი პოპულარული საიტი არის bikepacking.com სადაც კავკასიის ესე crossing caucasus ქვია და საქართველოს 1000 კილომეტრზე მეტი ეს არის მანძილი გასავლელი ამ რუკის მიხედვით და ძალიან ბევრი ჩამოდის ამით სარგებლოთ. თუმცა ძალიან დიდი პოტენციალი არის ის გამოყენებაც შეგვიძლია და თუნდაც დიდი ბრიტანეთის მაგალითით რომ ვიხელმძღვანელოთ, მათ აქვთ ესეთი დიდი ველო პარკი, რაც გულისხმობს დაკავშირებულ ერთმანეთთან დაკავშირებულ სამთო ველო გზებს და ამის უდიდესი პოტენციალი გვაქვს და ამის მოწყობა ძალიან დიდ ეკონომიკურ სარგებელს მოუტანს საქართველოს და არის დიდ ხარჯებთან არ არის დაკავშირებული. დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ნუ არა კოლოსალურთან არა, იმიტომ რომ ბუნებრივი პირობები იმდენად კარგია, რომ ეს არ შეიძლება კოლოსალურად ჩაითვალოს. ანუ მინიმალური დანახარჯით მაქსიმალური ეფექტი ეკონომიკური წინსლისთვის. კი, ძალიან მნიშვნელოვანია ეს მარ ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებებს ხო მინიშნებებს გვაძლევთ და ეს ძალიან კარგია ქვეყნის განვითარებისთვის. ხადია, თუმცა თქვენ თავად რა მიზნის გარშემო გაერთიანდით 4 დამფუძნებელი, როდესაც საუბრობთ კავკასიის ველო ქსელზე? რა არის ის მთავარი ღერძი, რის გარშემოც ერთიანდებით? ჩანსაღი ცხოვრების წესი გავიგეთ და სხვა სხვა მიმართულებების დანერგვა. აი რა არის ის მთავარი დასანერგი და გამოწვევების მიუხედავად გადასალახი მიმართულებები, რომელიც უნდა დაინერგოს საქართველოში, ისევ საქართველოს საკეთილ დღეოდ? ეს ძალიან საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ მთავარი რის გამოც ჩვენ ამ ყველაფერს ვაკეთებთ არის ის რომ ჩვენ თვითონ ვართ ველომოყვარულები და ველომოყვარული არ არის ჩვეულებრივად, რავი, ან ავტომოყვარული, ან ვინც ველომოყვარული არის ველომოყვარული. ძალიან განსაკუთრებული ის არის, არ ვიცი, საზოგადოება ფელს სოფლიოში და ერთმანეთსაც რო ხვდებით სულ ველოსიპედებზე საუბრობთ და შეიძლება ითქვას რომ ცოტა შეშლილები ვართ ამ მიმართულებით და ძალიან გვინდა რომ ის პრობლემები მოგვარდეს და ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამაში. იმიტომ რომ ეს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება და თბილისში გადაადგილება. მე ძალიან ბევრ უცხოელ ველომოყვარულს ვიცნობ, აი ხლაც ორი მოგზაური ჩემთან არის სახლში. და როცა გვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას რაღაც 30-ზე მეტი ქვეყანა რომ აქვთ მოვლილი, ამბობენ რომ თბილისში გადაადგილება არის ძალიან დიდი პრობლემა მათთვის და ეს არის ჩვეულებრივად მანქანების ქალაქი. და ეს რომ ეს ძალიან გული მткиვა ხოლმე და ნუ მესმის რომ ეს არის ფაქტი და ძალიან გვინდა რომ ეს შევცვალოთ და დავანახოთ ყველა ადამიანს, რამდენადაც ეს შესაძლებელია, რომ ველოსიპედი არის ძალიან კარგი მდგრადი და ესეთი ტრანსპორტი კომფორტული ქალაქში, რომელიც არაბინძურებს ჰაერს, არ ქმნის რაღაც პრობლემას, ძალიან ბევრ პრობლემას. განვითარებული ქვეყნების მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ თამამად, ხელისუფალი პირები დადიან სწორედ ველოსიპედით, ეს არ უშლით მათ ხელს გადაადგილებაში, პირიქით ძალიან კმაყოფილები, ბედნიერები და ჯანსაღები მიდიან სამსახურში იმისთვის, რომ ქვეყნის საქმეები გადაწყვიტონ. დიდი ბრიტანეთის მაგალითი მოიყვანეთ თქვენ და ყოფილი უკვე ყოფილი პრემიერ-მინისტრი. კი, ძალიან ბევრი ფოტოა მისი გავრცელებული და ჩვენ მქონდა ივლისის ველომსველობა, ყოველთვიურად გვაქვს ერთი ქალაქის ველომსველობა, რომელსაც უერთებიან ველომოყვარულები, ვისაც სურს და ერთად სხვადასხვა მარშრუტით დავდივართ ქალაქში და დავუპოსტეთ ჩვენი მერის ფოტო, რომელიც იყო ბერნში სტუმრად და ველოსიპედით იარა, იქ სურათები იყო ველოსიპედით და ჩვენ გვეწერა ესეთი ტექსტი რომ გავიგეთ რომ იქ ძალიან სასიამოვნო იყო ველოთი გადაადგილება და შემოგვიერთდით რომ ჩვენი გამოწვევებიც გაიგოთ, იმიტომ რომ ევროპაში მართლა ბევრად ადვილია ველოთი გადაადგილება და მინდა რომ იმ ადამიანებმა ვინც არის პასუხისმგებელი იმ პოლიტიკაზე რა მიმართულებითაც უნდა წავიდეს თბილისის განვითარება, თუნდაც ჰქონდეთ წარმოდგენა რა გამოწვევებია ჩვენ წინაშე და ზოგადად ქალაქის წინაშე რა გამოწვევებია.
ისეთი დაბინძურებული ჰაერი საიდეთ რომ შეამოწმოთ, ანუ აქ ფიზიკური აქტივობა არ არის რეკომენდებული, ესე აწერია. Და ეს არის რეალობა. ძალიან მარტივად შეიძლება, კი? ძალიან მარტივად შეიძლება ამის შეცვლა, როცა სხვადასხვა მოდელობას გამოიყენებ ტრანსპორტის, აქტიურ მობილობას ჩავრთავთ საქმეში, როგორც ამბობენ, როგორც არის ახლა თანამედროვე მიმდინარეობა ქალაქების მშენებლობის. ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე მუშაობთ, მართ. ძალიან მნიშვნელოვანია, ახლა რაზე თუ საუბრობთ და ეს ყველა უნდა გავითავისოთ, ცხადია. საერთო კეთილდღეობისთვის არის ეს. და ძალიან მნიშვნელოვანია საკუთარი გამოცდილებით ამაზე საუბარი, როდესაც საქმეს უფრო პროდუქტიულად აკეთებ, ჯანსაღი ხარ, გიხარია, მღიარული ხარ, რა თქმა უნდა, გაქვს ის პოზიტივი, რომელიც დღეს მოგვიტანეთ, სწორედ იმ ჯანსაღი ცხოვრების წესის ხარჯზე, რომელიც გამოიმუშავეთ უკვე, თუმცა საინტერესოა მოძრაობის წესებზე გავამახვილოთ ყურადღება. ველოსიპედით მოძრაობის წესებზე. გასაგებია მანქანების ქალაქს გვიწოდებენ და ასე ნამდვილად ძალიან რთულია გზებზე მოძრაობა ველოსიპედით. თუმცა არის უკვე გამომუშავებული ხერხები, დავარქვათ ასე, რომელიც უნდა გაითვალისწინოს ველო მოყვარულმა. ნამდვილად. Და ყველა წესი, რომელიც არის საგზაო მოძრაობის კანონში და ველოსიპედს ეხება, ჩვენ გვაქვს ამოწერილი და აპინული ჯგუფში, რომ ყველა ველო მოყვარული გაეცნოს და ძალიან ვთხოვთ ყველას, რომ დაიცვან ეს წესები პირველ რიგში მათივე უსაფრთხოებისთვის. ამათგან უპირველესია ის, რომ ქალაქში გადაადგილებისას იარონ უკიდურეს მარჯვენა ზოლში, ეხუროთ ჩაფხუტი, იარონ აუცილებლად მოძრაობის მიმართულებით, აუცილებლად გაჩერდნენ წითელზე, ჩვეულებრივად როგორც მანქანები და ფეხით მოსიარულეები ჩერდებიან, ესეც აუცილებელია და არის კიდევ რაღაც ხერხები. სხვა, კი, მაგალითად, როცა ბნელა უკვე საღამო როცა იწყება აუცილებლად განათება რომ უნდა გქონდეს წინ განათება უკან სიმსიმა, აუცილებელია კიდევ რომ მძღოლი იყოს ინფორმირებული შენ რის გაკეთებას აპირებ, იმიტომ რომ ჩვენ სიმსიმა როგორც ასეთი არ გვაქვს და ამისთვის ვიყენებთ ხელის მინიშნებებს, ესე ან ესე ან ესე რომ ჩერდებით ან ესე და ეს ძალიან ესეთია თბილისში არც ისე გამომუშავებული აქვს ცხოლებს რომ გაიგონ რა შეუბნები, მაგრამ უმეტესობა ჩემი გამოცდილებით იგებს და ძალიან ბევრჯერ მადლობაც უთქვამთ, აი ესე გეუბნებიან მადლობასთან სიგნალით, რომ უთხარი რას აპირებ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომუნიკაცია და ყოველთვის ვარ იმის მომხრე, რომ რა თქმა უნდა პირველ რიგში ქვეითს უნდა დაუთმონ და კომუნიკაცია ჰქონდეთ მანქანებთან, რომ რაღაცნაირად ესეთი უსაფრთხო თანაცხოვრება გამოგვივიდეს. კი, ეს თანამშრომლობა აუცილებლად გამოსამუშავებელია, იმიტომ რომ ეს აუცილებელიც კი ცხადია, ხანდახან მანქანით გვიწევს მოძრაობა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში თუ იქნება ველოსიპედით და ჯანსაღი ცხოვრების წესის გათვალისწინებით მოძრაობა, მარ მითხარით ამ თემას. დამატება მინდოდა რომ ძალიან ბევრი ველომოყვარული თან არის, თან ყავს, მათყავთ თან მანქანები ველომოყვარულებს. და ეს არ არის რაღაც ორი დაპირისპირებული მხარე. ხან ერთს იყენებენ, ხან მეორეს იყენებენ და ის რჩევები, რომელიც ეხლა ვთქვი, მათგან მოდის, რომ ანიშნო რას აპირებ ძღოლისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ის რომ ხანდახან თბილისში ძალიან ჩქარა დადიან, არ გიტოვებს იმის დროს რომ რამე ანიშნო. ეს არის დიდი პრობლემა, თუმცა თანამშრომლობა აუცილებელია საგზაო მოძრაობის ყველა მონაწილისთვის. ძალიან სასიამოვნო და მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია მოგვაწოდეთ. თუმცა თქვენი თანამშრომლობა როდის შედგა ველოსიპედთან? პირველი ველოტური გავიხსენოთ, რომ მოჩთავე შეიძლება მოახდინა თქვენზე ისეთი რომ დღეს ასეთი სიყვარულით საუბრობთ ამ მიმართულებაზე. მე მახსოვს რომ პირველი ველოტური იყო თბილისის ველომოყვარულთა კლუბთან ერთად და წავედით ბევრეთში, აი ლისის ზემოთ იქ მონასტერია ერთი და ჩემთვის იყო ეგ ძალიან, ესე მახსოვს რომ ძალიან რთული, მაგრამ ძალიან საინტერესო. მახსოვს რომ სადღაც 40-ნი ვიყავით დასაწყისში და ისეთი ქარი იყო ლისე, მობრუნდა ნახევარი და ვინც ავედით იქ აღმოჩნდა რომ გოგო მარტო მე ვიყავი და რაღაც ისე მიყურებდნენ, ეს რა ჩაიდინე არა და რა ვიჩეულებ. ეხლა ბევრეთში ასვლას რომ გავიფიქრებ, რა ვიჩეულებრივი ამბავია რომ ავიდე, მაგრამ მაშინ ძალიან მერთულა და პირველი ესეთი შორ მანძილზე ველატური იყო ქუთაისიდან, მე და ჩემი 4 მეგობარი წავედით უშხულში, მე მესტიაში, მე ზუგდიდში, მე გავაგრძელე ქეთ ბათუმისკენ და დაუბრუნდი ქუთაისში და ეს იყო ჩემი პირველი 8 დღიანი ესეთი ყველაზე ხანგრძლივი ველოტური. და შთამბეჭდავე. ძალიან ძალიან შთამბეჭდავე. რომელიც შეგაყვარათ ველოსიპედი ბოლომდე. ნამდვილად ვერ შევადარებ რამ. რამდენი ადგილი მოიარეთ უკვე ველოსიპედით? ახლა დარწმუნებული ვარ რომ ჩაბუნათვალი ვრცელია. მხოლოდ საქართველოს მასშტაბით თუ გასწრით საქართველოს? საქართველოსში ყველა რეგიონში ვიყავი და ძალიან ძალიან მრავალფეროვანია ველო მოყვარულისთვის საქართველო და ამიტომ ჩამოდის ბევრი უცხოელი ჩვენთან.
და კიდევ ვიყავი თურქეთში, აზერბაიჯანში, სომხეთში, რაღაც გაცვლის პროგრამით იტალიაშიც ორი კვირა დავდიოდი ველოსიპედით ჯგუფთან ერთად და ესეთი გამოცდილება მაქვს ამ დროისთვის. რამდენი ლოკაცია რომელია? მომდევნო ძალიან მინდა რომ იყოს სოფიადან ამსტერდამი. მაგრამ არ ვიცი რამდან შეუძლებ ამას, არ ვიცი იცით თუ არა, 8 აპრილს მანქანა დამეჯახა ტერეთელზე. არ ვიცი. კი და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სიარული არ შემეძლო, ძალიან ესე ძიმე ტრავმა მივიღე მუხლის. როდის იყო ეს? 8 აპრილს. რომელი წლის? ახლა, წელს. აა, წელს იყო. წელს და სულ რაღაც თვენახევარი არა თუ სპეციალური განვაახლე და ჯერჯერობით არ არის მზად ჩემი მუხლი შორი დისტანციებისთვის, თუმცა ვიმედოვნებ რომ ოქტომბრისთვის იქნება. დარწმუნებული ვარ. იმ ფიზიკური აქტივობით, იმ შემართებით, რომელიც გადამდებია და ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის, ასეთი დადებითი ემოციების გადმოცემისთვის, რომელსაც გზნობს ჩვენი მაყურებელი ახლა. განსაკუთრებით უნდა ვისაუბროთ წესებზე. მე მივხვდი ახლა იმდენად დატვირთული საუბრობთ, ყველა ინფორმაცია გაქვთ, რომელიც საჭიროა გზებზე მოძრაობისთვის, როგორც ავტომობილებისთვის, ისე ველოსიპედებისთვის და ეს თანაცხოვრება, რომელიც აუცილებელია გათვალისწინებდა ქვეითებისთვის, რა თქმა უნდა, ქვეითებმაც უნდა გაითვალისწინონ ბევრი რამ და ცხადია მძღოლებმაც. ეს იქნება ველოსიპედის, ავტომობილის თუ სხვადასხვა გადაადგილების საშუალებით. თუმცა საინტერესოა კიდევ ერთი მიმართულება თქვენ ცხოვრებაში და აქ ვასრულებ. ფსიქოლოგია, რომელიც გეხმარებათ დარწმუნებული ვარ ნებისმიერ ეტაპზე თქვენი ცხოვრების. აქვს თუ არა თქვენს პირველად პროფესიულ არჩევანს დღევანდელ აქტივობებში ადგილი და რა არის საომავლო გეგმა ამ კუთხით, რასაც გავამახვილებთ ყურადღებას მომდევნო შეხვედრისას? ძალიან დიდი წვლილი აქვს ფსიქოლოგიას ჩემ განათლებას, რაც მივიღე. იმ და შემდეგ მაგისტრატურაც ამ მიმართულებით გავაგრძელე. იმ ყველაფერში რაც ვაკეთებ. პირველ რიგში კომუნიკაცია ადამიანებთან, ძალიან ბევრ სხვადასხვა ტიპის ადამიანთან მიწევს კომუნიკაცია მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და ეს ძალიან მეხმარება. ჩემი ესე ვთქვათ background-ი და უკვე გამოცდილება. კი, უკვე მიღებული გამოცდილება და ასევე short distance-ებზე, როცა ძალიან შეიძლება უკვე ძალიან გადაღლილი იყო ფიზიკურად, ძალიან ბევრჯერ დამხმარებია სხვადასხვა ტექნიკა, რომელიც შეიძლება გამოიყენო, კი, და ანუ გაძლიერებს ველოტური, ესე მგონია რომ გაძლიერებს არა მარტო ფიზიკურად, ფსიქოლოგიურადაც და ყველა ის გამოცდილება, რაც უკვე მიღებული მაქვს და ისწოდნა, პირიქით მეხმარება და უფრო და უფრო რაღაცნაირად იმ კრიზისულ მომენტშიც, როდესაც მანქანა დაგეჭახეთ, რა თქმა უნდა, გამოიყენეთ ეს უნარებიც, რომელიც გამოიმუშავოთ ამდენ. იძულებული ვიყავი გამოიყენებინა, არ მინდოდა მაგრამ. ასეთი რამ აღარ მოხდება, დარწმუნებული ვარ. ამიტომ ვიწყებთ საგზაო უსაფრთხოების კამპანიას სექტემბრიდან. რამდენიმე შეხვედრა გვქონდა, ერთ-ერთი შეხვედრა გვაქვს დღეს საგზაო უსაფრთხოების კამპანიასთან დაკავშირებით და სექტემბრიდან დაიწყებთ უკვე, გვექნება ვიდეოები, პოდკასტები, რაღაც სპეციალური მაისურებიც. დაკარგეთ. კი, აი, და შედეგზე შემდეგ შევიკრიბებით და ვისაუბრებთ. აუცილებლად აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა აი ამ ჯანსაღი ცხოვრების წესის გავრცელებისთვის, მოტივაციისთვის, იმ მნიშვნელოვანი საქმის კეთებისთვის, რომლისთვისაც შეიკრიბეთ, არა მხოლოდ 4 ადამიანი უკვე და თქვენი კომუნა დავარქვათ ასე ძალიან უკვე გაიზარდა, მეც მიგულეთ თქვენს გვერდით ნებისმიერ მიმართულებაში და ძალიან საინტერესო იყო თქვენთან ნარატივი. მარ უხმის მადლობა მოგზენებისთვის. უსაფრთხოება, ჰარმონია, რა თქმა უნდა, თანამშრომლობა, სასარგებლო თანამშრომლობა, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ და ის ჯანსაღი ცხოვრების წესი, რომელიც გვაძლიერებს და შემდეგ საქმეში სხვადასხვა მიმართულებით, რა თქმა უნდა, წარმატების მომტანია. მარ მიხელიძე, კავკასიის ველო ქსელის დამფუძნებელი, ერთ-ერთი რეგალიური მიმართულებით ფსიქოლოგი, როგორც უკვე აღნიშნეთ, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. დიდი მადლობა.